ჰყავს ადამიანების ჯგუფი, რომელიც რომელთან ერთადაც მუშაობ ყოველდღიურად. ბევრ საკითხზე არ გავრცელდები უბრალოდ ამ მიმართულებით. ჩვენ გვაქვს თავისთავად ცხადია შესაძლებლობა, რომ დამოუკიდებლად ვიმოქმედოთ და ვნახოთ რამდენად წავალთ ამ მიმართულებით, თუმცა ეჭვი არ მეპარება იმაში, რომ ეს წარმატებული იქნება, მაგრამ ეს იქნება ჩვენი წარმატება. Tu ce îngoi interesează să acmi sarma te va îngoniarom unde garoți nu vii rotis, rom trez gaertia ne va upleva stanerta, dar i valde buleba. Ratom, gaertia ne va zargul sub kvelas gaertia ne va sa erta, tho, ari segmenti. Monate sa vesulebis. Tiah, ari segmenti amam ceulebis, romelic elodeba, Imas, vinc camos, vinc salas, vinc dana, vinc amam ceulos, vinc ceulebe bisesat lebelia, vinc acionem simtem competenția, vinc ceulebe bisgarda, amam ceulebe da igere, vinc am halks martva ceulos lieda, vinc cincapana. Aset i amam ceulebe dres arabis aradzele bisgmas, prodosalur planze, oloșem tvoaș, nu, coela se veru, vinc coinagram, nici nu alovani matinaci. Am halks kmebiari haelș, tu visi ni armii ule narcevnebze, igibiarom, ეს ხმები მიიღოს ქართულმა ოცნებმა. Თუ ისინი მივლენ არჩევნებზე და მათ ვიღაცა მიიყვანს ამ არჩევნებზე, ეს არის ხმები ქართული ოცნების საწინააღმდეგოდ, არა მარტო ჩემს სასარგებლოდ, ან ვიღაცა სხვის სასარგებლოდ, გვერდით დგომების ამ შემთხვევაში ჯერ არ გაერთიანებულების, არამედ საერთო საქმის სასარგებლოდ და ქვეყნის სასარგებლოდაც, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ. Ამ ახალ სუბიექტს ექნება შესაძლებლობა რომ შეცვალოს ყველა სხვასთან ერთად, მაგრამ ის განსაკუთრებულ როლს შეიტანს ამ ქმედებაში. Მე ეჭვი არ მეპარება, რომ ოპოზიციურ ფლანგზე ეს სუბიექტი შეიძლება კი არა და როგორ გითხრათ, აი არ მინდა რომ ეხლა ძალიან ისე ვთქვა დარწმუნებულად გამომივიდე საკუთარ თავში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ფლანგზე, პროდასალური ოპოზიციის ფლანგზე ეს იქნება ყველაზე დიდი საარჩევნო სუბიექტი. ნიკა, ვინ უნდა იყოს აუცილებლად ამ გაერთიანებაში, რომ მან ასეთი შედეგის მოტანა შეძლოს? Აი, ვისი იქნება არის აუცილებელი? Მე ვერ ვიტყვი ახლა, ვინ უნდა იყოს აუცილებლად და ვინ არ უნდა იყოს აუცილებლად, ამ შემდეგ ესეთი კატეგორიული მსჯელობისთვის მე განწყობილი არ ვარ და არ ამბობ. Მე მელია, ჯაფარიძე და ხოშტარია, ეს ოთხი ადამიანი ამ ამბიციას უტოლდება. მე ამ ადამიანებთან საუბარი მაქვს, ეს ადამიანები მიმაჩნია მნიშვნელოვან ნაწილად პოლიტიკური ლანდშაფტის, ამ ადამიანებთან თანამშრომლობა შემიძლია, ფასეულობითი თანხვედრა მაქვს და ჩემთვის ეს იქნებოდა საინტერესო. ასევე ლელო, რომელიც ნუ ჯერჯერობით ეს მათი გადაწყვეტილებაა და ისინი ფიქრობენ განსხვავებულ მიმართულებაზე, არ გამორიცხავენ საბოლოოდ გაერთიანებაზე საუბარს, მაგრამ ამ წუთში ისინი ასე ვთქვათ, ტესტავენ საკუთარ შესაძლებლობებს. გასაგებია ეს ჩემთვის. ნიკა, როცა ამბობთ, როცა ძალიან ხმამაღალი ამბიცია გაქვთ, ლელო იგულისხმება? რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მათი გადაწყვეტილება უნდა იყოს, ხო ჩემი ვერ იქნება და მე მათ ნაცვლად ვისაუბრებ. Მე ვისაუბრე იმ ადამიანებზე, რაკითა თქვენ კითხეთ, დავადასტურე ის ადამიანები, ვინც თავადაც დაადასტურა ეს, იმიტომ რომ ცალმხრივად მე ვერ გავაკეთებ განაცხადებს, როცა ავტორიზაცია არ მაქვს მეორე მხარისგან, რომ რაღაცა ვისაუბრო კონკრეტულ თემებზე. მაგრამ პარტიების, ასე ვთქვათ, სინერგიასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანები, ცალკეული ადამიანები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ხალხი ამ ქვეყანაში, ვისაც აქვს პოლიტიკური კაპიტალი, ვისაც უკავშირდება კონკრეტული პოლიტიკური აღქმები, ვისაც უკავშირდება კონკრეტული ნდობა საზოგადოების და მათ შეიძლება კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა ქონდეთ ასეთი ტიპის გაერთიანებებში. Და არაპარტიული ტიპები, რომ ესეთი ადამიანებსაც ვნახავთ. კი ბატონო, კი ბატონო, ისეთი ადამიანები, ვინც ჩვენ ვიცით, ვისაც ველოდებით პოლიტიკაში, არ მინდა ასევე დავასახელო ეს ხალხი, მაგრამ მე მათ შორის ჟურნალისტიკიდან? არამხოლოდ და არა პირველ რიგში. Ის ადამიანები, ვინც არ ყოფილა პოლიტიკური ესტაბლიშმენტის ნაწილი, მაგრამ ბუნებრივია პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიუღიათ, ნაბიჯები გადაუდგათ და მნიშვნელოვან თანამდებობებზეც ყოფილან მათ შორის. Და ასევე ის ხალხი, რაც მთავარია, ჩემი ამოცანა და ინტერესი არის, პირადად ჩემი სოციალური პოლიტიკური კაპიტალი, რაც მე მაქვს და რაც მე შემიძლია, საორგანიზაციო კაპიტალიც, მათ შორის და უნარები, მოვახმარო იმ ხალხს, ვინც პირველად მოვა პოლიტიკაში.
ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს, მე მინდა რომ აი ეს მთელი რესურსი პირველ რიგში გამოიყენონ მათ. Მე მათ ვხედავ ამ ქვეყნის სათავეში, მე მათ ვხედავ, მათ კომპეტენციას ვცემ პატივს, მათ წესიერებას და თავმიმდევრულობას ვცემ პატივს და მათ თავდადებას, რომ გამოვიდნენ კომფორტ ზონიდან, ყველა ესენი არიან წარმატებული და შემდგარი ხალხი, ზოგი პირად კარიერაში, ზოგი ასე ვთქვათ არა საჯარო კარიერაში, ზოგი არასამთავრობო სექტორში, ასე შემდეგ, მაგრამ მათ აქვთ სურვილი, რომ გამოვიდნენ კომფორტ ზონიდან და ძალიან ძიმე ბრძოლაში ჩაებან, იმიტომ რომ თავისი თავი კი არ დაინახონ პარლამენტში, მათ დიდად ეს არ ჭირდებათ, წარმატებული ხალხი ძალიან, არამედ შეცვალონ ქვეყანა უკეთესობისკენ. მე ამას ვცემ პატივს და ამ შესაძლებლობას და პერსპექტივას მინდა მივცემ მთელი ჩემი შესაძლებლობა. მელია გვარამია ჯაფარიძე ხოშტარია. ეს ერთობა ეს ბუნდოვანია, იმიტომ რომ მელიას გუნდის წევრები როგორც ხვდები რაღაც მთლად ჯაფარიძე ხოშტარიასთან არმიულ იქამ ეს თქვით არმის დიდგული დიდად და შეიძლება ეს პირუკუც არის თქვენ ხართ რაღაც მათ შორის. ხო, ნუ ამაზე თვითონ და გააკეთო განცხადება, მას მე ხარ თქვენ მათ. მე რომ ვკითხე, ასეთი შტაბეშილება დამრჩა. არის თუ არა მაგალითად კეზერაშვილთან დამოკიდებულება ან მის მიმართ ასე ვთქვათ დამოკიდებულება ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი, იმიტომ რომ იქეთა ორეულს შედარებით ნორმალური, ხოლო მელიას პოლიტიკური ინდივიდუალიზმი ლამის მასთან დაპირისპირებაზე და მის კრიტიკაზე გადის ახლა ყოველ შემთხვევაში. ანუ ეს არის თუ არა ამ ოთხეულის შემაფერხებელი ფაქტორი? Ცუდი იქნება, რომ ასეთი ტიპის ფაქტორებმა შეფერხებები გამოიწვიოს, საერთოდ ნებისმიერ სუბიექტთან დაკავშირებით, იქნება ეს პიროვნება თუ იქნება ეს პოლიტიკური ჯგუფი და ასე შემდეგ. წითელ ხაზებს მე არ გავავლებდი. იმას არ ნიშნავს ეს, რომ მელიას კეზერაშვილი უნდა შეუყვარდეს და მისთვის მისაღები გახდეს, ან კეზერაშვილი რაიმე ფორმით მიიღებს მონაწილეობას ამ სუბიექტში. კეზერაშვილს თავისი არჩევანი გაკეთებული აქვს, ის არის ნაციონალური მოძრაობის. ხო, მაგრამ აი მელიამ რომ გააგრძელოს მისი ლანძღვა, თქვენ არ შეწუხდეთ ან სხვა? არ მალავს ამას და მე არ მგონია რომ რაღაცა ფართო სპექტრის დაფარვა უნდა ჰქონდეს ნებისმიერ ადამიანს. ერთი მისი გემოვნება პოლიტიკური ჩვენ ნახეთ და ეს არის მისი პოლიტიკური გემოვნება. ნიკას დამოკიდებულება მის მიმართ, ჩემ დამოკიდებულებასაც კი არ ცვლის კეზერაშვილის მიმართ. ანუ მე არ ამგონია რომ ეს სიცოცხლისთვის შეუთავსებელი პრობლემა იყოს პირადად ჩემთვის და ნიკასთვის. მე ესე ამგონია ყოველ შემთხვევაში, ხა ნიკამ თავისი თვითონ უნდა თქვას. მაგრამ არც ნიკას ვურჩევდი რომ ამაზე გაატაროს თავისი არჩევანი, თუმცა მესმის გასაგებია ჩემთვის, რასაც ამბობს ის რომ ვიღაცა არის მისთვის მიუღებელი, ლეგიტიმურია სავსებით, მაგრამ კაფიოთ უნდა იყოს ნათქვამი რომ ჩვენ ვართ ეს გუნდი, ჩვენ მოქმედებთ როგორც ჩვენ და მეტი არავინ სხვა, მაგრამ წარსული ურთიერთობები თუ პირადი ურთიერთობები ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში განმაპირობებელი არ უნდა იყოს გაერთიანების ან გაერთიანებაზე უარის თქმის, მით უმეტეს გაერთიანებაზე უარის თქმის, იმიტომ რომ წარსული გვაქვს ყველას, ურთიერთობები გვაქვს და ქონია ყველას და ჩვენ თუ დავიწყეთ ამის გამოწვევის შესწავლა, მე ჩემს დამოკიდებულებას გეუბნებით და იმას, რასაც სხვებსაც ურჩევდი, მაშინ ჩვენ ვერ მივალთ ვერანაირ კონსენსუსამდე, იმიტომ რომ ყოველთვის ვიპოვით გამყოფ ხაზებს. ყოველთვის, თუ გვინდა, თუ ვეძებთ გამყოფ ხაზებს, მათ ყოველთვის ვიპოვით. ჩვენ უნდა ვეძებოთ ჩვენი პოზიტიური ნაწილები და გავაერთიანოთ ჩვენი პოზიტიური შესაძლებლობები, ენერგეტიკა და ასე შემდეგ. თუ ჩვენ გვინდა ცვლილება, უნდა ვიაროთ ამგზით. თუ ჩვენ გვინდა ვიპოვოთ გამყოფი ხაზები, ამას კიდევ ერთხელ გიმეორებ, ყოველთვის ვიპოვით. უბრალოდ ამით გავაძლიერებ ბიძინა ივანიშვილს, ვერავის სხვას. არ არსებობს არავინ, ვინც ამით გაძლიერდება. თავარკითხვას მივადექი ბოლოს. მე გულწრფელად გეტყვით, რომ ჩემი დამოკიდებულება არის ამგვარი. თუმცა საერთოდაც არ მგონია, რომ მე ცალკე უფრო მეტი პრობლემა მექნებოდა, ვიდრე ხმა ხვარ დაიკარგა ბოდიში. არა, ჩვენ გვესმის. ვიდრე ეს შეიძლება შეექმნათ სხვებს. მიუხედავად ამისა, მე ნამდვილად ვარ მზად იმისთვის, რომ ნებისმიერი რამ დავთმო, რაც ეს საჭირო იქნება. ნებისმიერი რამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საკუთარი ამბიციების ჩათვლით. მე სხვა ტიპის ამბიცია მაქვს. მე მაქვს ამბიცია, რომ ბიძინა ივანიშვილის და მისი ამ რუსული ორიენტაციის მთავრობის შეცვლაში მივიღო
მონაწილეობა, აქტიური მონაწილეობა და საქართველოს ისტორიაში ეს ჩემ სახელსაც უკავშირდებოდა სხვებთან ერთად. კი ბატონო, ჩემი აქცია არის ამგვარი. მათ შორის გაერთიანება შეუწყო ხელი. საარჩევნო მიზნით გაერთიანებას მე არ ლაპარაკობ, რომ ვიღაც შესისხორცდეს ყველაფერი, შედუღავდეს და სამუდამოდ ეს ხალხი ერთმანეთს დაუკავშირდეს, თუნდაც როგორც ერთი პარტია. კი ბატონო, ნიკა, მთავარ პრობლემამდე, მთავარ კითხვამ. მე ვიტყვით, რომ აი რაღაცა პარტიული ტექნიკური ამოცანების ნაწილშიც ჩემი ინტერესი არ მდებარეობს, ანუ რაღაცა რანომერი იქნება, რა დაფინანსება იქნება, თუ როგორ აეწყობა პარტია, შემდეგ ჩემთვის ეს უფრო მეტად არის საარჩევნო კონკრეტული პროექტი, რომელმაც უნდა შეცვალოს ქვეყანაში სიტუაცია უკეთესობის. კი ბატონო, შეიძლება ამით ამაშია ჩემი განსხვავება სხვებისგან, მაგრამ კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ჩემი აზრით, გაერთიანება არის არამხოლოდ შესაძლებლობა, არამედ ის მომენტი დადგა, როცა ეს არის ვალდებულება. კი ბატონო, ანუ რატომ ცალკე და არა ნაციონალურ მოძრაობასთან? იმიტომ რომ აი რა განასხვავებს თავარი რაზეც საუბრობენ, რომ აი ეს ახალი ნაციონალური მოძრაობა იქნება და აი ჩემი ხმა მესმის მეც მინდა ამ პერცეფციის გაძლიერება, მათ შორის იმგვარი ტიპის კავშირებით, რომელიც ამას მხოლოდ გაამყარებს და ეს არ არის სასარგებლო არავისთვის. მე პირდაპირ გეტყვით, რომ მე ჩემი სამიზნე ამომრჩეველი არის სხვა. მე მაინტერესებს, ასე ვთქვათ, ველაპარაკო იმ ადამიანებს, ვინც არ ირჩევს ნაციონალურ მოძრაობას და ვისი აზრებიც ჩემთვის მისაღებია და ჩემი დამოკიდებულებებიც მათთვის არის მისაღები. ნაციონალურ მოძრაობაში ნაციონალური მოძრაობა არის ამ ქვეყნის ამ წუთში ყოველ შემთხვევაში ყველაზე დიდი პოლიტიკური ოპოზიცია. მათ აქვს თავისი გზა. მათ აქვთ ეს არჩევანი გაკეთებული. მე ბევრი თანხვედრა მაქვს ამ მიმართულებით, მაგრამ ბევრი საკითხია, სადაც ჩვენ თანხვედრა არ გვაქვს და ამიტომ მე ვერ ვხედავ ჩემ თავს იქ. თან იქ არიან ადამიანები, ვინც ამ გადაწყვეტილებებს იღებს, ვისთვისაც ვინც დღეს არის, ასე ვთქვათ, მართვაში ამ პარტიის. ეს მათი საკითხია, მათი გადაწყვეტილება. აი ვინ უნდა მოგცეთ ნიკა ხმა? არ ხედავ ამ მიმართულებით ჩემს ჯასში. მეს მიბრუნდება და უკაცრავად იმედი მაქვს გაასწორებენ. კი ბატონო, აი ვინ უნდა მოგცეთ ხმა? ვისაც ოცნება უნდა, ოცნებას აძლევს, ვისაც სააკაშვილი და ეს ვთქვათ იდეა უნდა თუ პერსონალურად სააკაშვილი მას აძლევს ხმას, კიდევ არის ამომრჩეველი, რომელსაც არც ერთი უნდა და არც მეორე და რომლისთვისაც თქვენ შეიძლება მაინც ასოცირებული ხართ სააკაშვილთან. აი რას ეტყვით ამ ამომრჩეველს? ამ ამომრჩეველს ჯერთი სააკაშვილის დაგმობით მე არ ვიქნები არასდროს დაკავებული, მარტო იმიტომ, რომ ვიღაცას ასოციაცია გაუქრო. მიხეილ სააკაშვილი არის ჩემი მეგობარი, ის არის პოლიტპატიმარი, მე ამის მკაფიო შეგრძნება მაქვს. ის არის ამ ქვეყნის ისტორიაში ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი პოზიტიური ცვლილებების განმახორციელებელი და მე ამ ჩემს მიმართებას არ შევიცვლი არც ერთი მიზანშეწონილობით, სულ რომ ვიცოდე, რომ ამაზეა დამოკიდებული ჩემი ხვალინდელი პოლიტიკური კარიერის ბედი. ეს არის გამორიცხული, ეს არის ჩემთვის პრინციპული საკითხი. მე პირველ რიგში კაცი ვარ და ადამიანი და მერე მაქვს ყველა სხვა დანარჩენი მიზანსწრაფულობა. ეს ერთი. მეორე, მე არ ვაპირებ, რომ ვამტკიცო, რომ ვინმე არა ვარ. მე ვაპირებ ადამიანებს ველაპარაკო იმაზე, მე ვინ ვარ და მე ნიკა გვარამია ვარ. მე ჩემი გამოცდილება მაქვს, მე ჩემი წარმატებები მაქვს, მე ჩემი შეცდომები მაქვს, მაგრამ მე ვარ, მე ჩემი იდენტობა მაქვს და მე ვაპირებ ამაზე ვილაპარაკო. მე ნამდვილად არ ვაპირებ ვამტკიცო ვინ არა ვარ. ეს არანორმალური მგონია, ეს არის ქართული ოცნების დღის წესრიგი და მე საერთოდ არ ვაპირებ ქართული ოცნების დღის წესრიგით ცხოვრებას. მე მაქვს ჩემი დღის წესრიგი და მე ვაპირებ, რომ ქართული ოცნება წარმოქოს ამ დღის წესრიგს და არავითარ შემთხვევაში პირიქით. ნიკა, როცა თქვენ ამბობთ, რომ ივანიშვილის გამოჩენამ, ეს ვთქვათ, კოცებისთვის, ოცნებისთვის რაღაც სიმბოლური ფიგურა და ყველაფრის მობილიზებას მოახდენს და ასევე გახარიას დაასუსტებს, ახლა სააკაშვილი ამბობს, რომ ბრძოლაში ჩემ ადგილს საბოლოოდ გამოუკვეთ. ისიც რაღაც უფრო ხომ არ გააქტიურდება, რომ მათ შორის დაასუსტოს თქვენი და სხვების ჯერ არ შექმნილი და თუნდაც შექმნილი პარტიები და მოძრაობები? ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და მე მაშინაც გითხარ, მე გამიკვირდება, რომ ის არ გააქტიურდეს. ეს არის მისი პარტია, ეს არის მისი პოლიტიკური ამოცანა და რანაირად შეიძლება ის არ გააქტიურდეს? ხო, მას აქვს თავის პოლიტიკური ამოცანები და არ შეიძლება ხა ადამიანს ვურჩიოთ, რომ აი შენ რო აქტიურობ, ვიღაცებს აზიანებ ამ შემდეგ.
ჩვენ უნდა ვისწავლოთ ზიანის მინიმიზირება საკუთარი ქმედებებით და არა სხვის ქმედებებზე ვიყოთ დამოკიდებული ხა. Ro ამბობენ ხოლმე რომ სააკაშვილი რო არ ჩამოსულიყო, აი ის ვიღაცა უფრო მეტ ხმას მიიღებდა. Ჯერთ ეს არავინ არ იცის, ეს აბსოლუტური სპეკულაცია, მაგრამ ადამიანი პირიქით გონია მაგალითად, მაგრამ იცი რა, თუ ესე ხარ დამოკიდებული სააკაშვილზე და მის ქმედებებზე და მისი ქმედებებიდან გამომდინარე შენ იმის ნახევარს იღებ, ვიდრე მისი ქმედებების გარეშე, ესე იგი შეხარ სააკაშვილის ქვეშ და მასზე ხარ დამოკიდებული. Საკუთარი იდენტობა ისე უნდა ააშენო და უნდა იყო ისე მყარად, რომ საკუთარ პარტიაში რომელიღაცა ლიდერი რამეს რო იზავს, ამას შენს ზემოქმედება არ ქონდეს და თუ აქვს ეს არ უნდა თქვა მაინც, იმიტომ რომ ეს არის სისუსტის დემონსტრირება. Ამიტომ სამსებით ნორმალური იქნება სააკაშვილი მოიქცეს ისე, როგორც ის ამას ჩათვლის მიზანშეწონილად. ეს არის მისი არჩევანი, ეს არის მისი პოლიტიკური ცხოვრება და მისი პოლიტიკური გზა. ვისა აქვს უფლება, რომ მას რაღაცის გაკეთება ვინმე მაუკრძალოს? Ან რა მექანიზმები არსებობს ამის აკრძალვისთვის? ხო, ის მოიქცევა ისე, როგორც ის ჩათვლის საჭიროდ და ის მოიმკის ამის პოზიტიულ შედეგებსაც და თუ შეცდომას დაუშვებს ნეგატიულ შედეგებსაც. ეს არავის საქმე არ არის, კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის მისი და მისი პარტიის გადასაწყვეტი. Ამ რაკურსით შემიძლია მხოლოდ ის თქვა, რომ ამის მოლოდინები, ვისაც ნაციონალური მოძრაობის ხმების რაღაცა წილი აქვს თავის ელექტორატში, ამის მოლოდინები რა თქმა უნდა ქონდეთ, ამ დაშორას უნდა აკეთებდნენ და უნდა იფიქრონ ამ რისკებზე. თავისთავად ცხადია, ეს ბუნებრივია და ადამიანის ფიქრი არასოდეს არ აწყენდა. Კარგია ზოგადად ფიქრი. კი ბატონო, ნიკა, წარმატებას გისურვებ, ცოტა ბოლო ტექნიკურმა ხარვეზმა შეიძლება თვალთ კარგი მოსასმენი არ იყო ეს ნაწილი, მაგრამ მე მგონი არ იყო ცუდი საბოლოო ჯამში. Ძალიან დიდი მადლობა. Რაღაცა პერიოდი და ვერ მივხვდი რა. რაღაცნაირად არ ახლა და მე ჩავხდე უბრალოდ ეს ხმა მაღალ კავშირზე, იმიტომ რომ ეხა ყოველში არ მესმის თქვენი ხმა და აქედან მოსვლა. Ძალიან დიდი ბოდიში ამისთვის, თუმცა ჩემი ბრალი არ არის. Ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და დროისთვის, რომელიც დამიწყეთ. Მადლობა ნიკა გვარამია.